დიდი მადლობა მინდა ხაზი გაუსვა რომ დღევანდელ ჩვენი სტუმრებიც სწორედ აწერდის მხარდასაჭერად არიან უსული ეს კონცერტით ამისთვის გამართება ზონა და 4 მაის კონსერვატორიის დიდი ჩვენ შემდეგ ბლოკში გვეყოლებიან კიდე სტუმრები ნატალია ქუთათელაძე და პაპუნა შარიკაძე რომელიც ასევე გაგვეხარებენ ასე რომ თემა გრძელდება მინდა რომ კიდევ ერთხელ მივმართო ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვისაც გული შეტკიო საქართველოს მომავალზე საქართველოს მუსიკაზე გთხოვთ მონაწილეობა მიიღოთ როგორც შეგიძლიათ და გვერდზე დაუდგეთ საქართველოს მუსიკალურ აწლეს რომელმაც ძალიან ბევრი ცნობილი მუსიკოსი გაზარდა და ასევე დარწმუნებული რომ ეს ტრადიცია გაგრძელდება. და არ შეწყდებათ. მოდი ახლა ნახოთ რეკლამა. სულ რამდენიმე წუთით შევისვენოთ, შემდეგ უკვე დავბრუნდები და განვაგრძობ თემაზე საუბარს.